განიხილება საქმე ნომერი 41. ბიძინა ივანიშვილი საკუთარი თავისთვის, ხოლო მიშა ქვეყნის წინააღმდეგ. ისე ვიცქეთ გეგონება სულ ტყუილად დაგიჭირეს. მომისმინე ახლა რეპშიც სამართალი იზეინებს. ბევრი წელი მანდ იქნები, ამას გულით გპირდები, სამშობლოზე მეტად მიშა ახლა ციხეს ჭირდები. საქართველოს მოაშორე ეგ ბინძური თათები, შენ დაგებულ ტრიუკებში თვითონ აიხლართები. თავი პატრიოტად მოგაქვს, თან რუსეთის ჩმორი ხარ, თემოდან გამოწერილი, ვითომ დიქტატორი ხარ. ისევ ტყუილი, არაფერი გამოგივა, აგვიანებს სიბრძნის წვილი, ნეტა როდის ამოგივა. კონტეინერით მოხვედი, მერე ვიღაცამ ჩაგიშვა. ახლა მე მთხოვ დაგაბრუნო, რეექსპორტზე გაგიშვა. შუშის კოლბის რაინდი ხარ, გაგვეცალე დროზე გაქრი. რიყის დოქებს რომ იწუნებს, ეს ტოლფერდა ოლიგარქი. რიყის დოქებს რატომ ანგრევთ? რადგან მე ვერ მიტანთ? ეგრე არ შენ არ მოგწონხართ, მაგრამ რა ვქნათ, გიტანთ. შენი უშინო პროექტები დაინგრევა კმარა, მე მშვიდობა ძალიან მომწონს, მაგრამ ხიდი არა. შენ ცხრაწლიან სითავ ხედეს ბიძინა გაასწორებს, ისტორიას რასაც ვეტყვი, იმას დაიმახსოვრებს. როდემდე უნდა იშოვნოთ ფული ქვეყნის ღალატით? რუსები დასეირნობენ ჩუსტებით და ხალათით. ციხეში ზის ქალი კაცი, ჟურნალისტი, ბავშვები, მათ ნაცვლად დაგულაობენ ყველგან რუსის ნაშები. რუსი არის მეზობელი, ერთმორწმუნე დრუზია, საქართველო მათთვის არის რესტორანი გრუზია. რუსებს ფეხქვეშ ეგებიან ნუგზარი და თამაზი, რა გვაქვს ასეთი წარსული რუსის ქალზე ლამაზი. დიქტატურის რეიტინგში პირველი ხარ ამ წუთისთვის, რადგან ჟურნალისტი ჩასვი ფეისბუქის სტატუსისთვის. ყოველგვარ ზღვარს გადავიდა შენი მკაცრი შეზღუდვები. როგორც ვხედავ ჩემო ბიძო, მატუროს გზას მიუყვები. ტყუილად ნუ იცვალებ, ქვეყანა ჩემია, ჯობია მაღიარო, სხვა რა დაგრჩენია. დრო მიდის ვერაფერს ცვლით, თან ამას ვერ ხვდებით. მე ისევ ისეთი ვარ, თქვენ უკვე ვერდებით. ხალხო გამოდით შეხედეთ, ქვეყანას მართავს შეშლილი. ბოლოს სიმართლე იმარჯვებს, ბოროტს მაინც ძლევს კეთილი. ევროკავშირი მხარს გვიჭერს, ხალხში ხედავს სინათლეს. მერე რა რო შულერი ხარ, სულ კი არ გაგიმართლებს. არსად წასვლას არ ვაპირებ, თბილად წევალ საბანში, ყველა ლიდერს მალე ნახავ, ოღონდ გვერდით საკანში. ნუ ღაიბძვით დაიღლებით, დაეცემით გმირულად, ეს ქვეყანა მე მეკუთვნის თანაც ნოტარიულად. მალე ვეღარ ითარეშებ კრიმინალი ბანდებით. ის დღეც მოვა, როცა მიშა მოგადგება ვარდებით. რა უნდა თქვა? გაიგონეთ ხალხო, რამდენი წელი დაიმატა ერთი წინადადებით. დაემატოს 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ვარდების ხსენებისთვის. განაჩენი გამოტანილია და გასაჩივრებას არ ექვემდებარება. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი.